ხედას ისეთი გემრიელი გამოდის, ისეთი გემრიელი გამოდის, ანუ მიახლოებულიც კი არა ჩემი. აი უბრალოდ სუხარები შეწვი, დედა აი გამევაცხე თუ რაც ქვია, დედა რომ იკეთებდა ხოლმე სუხარებს, აქ რო იყო და ესეც კი არა მე გემრიელი. რომ გავიხსენე რომ დედა როგორ მიკეთებს, მეტკინა, მინდა რომ ისე დედამ გამიკეთოს საჭმელი. 26 წლის კი არა, რამდენი წლისაც არ უნდა ვიყო. დედა მინდა სულ. მე ვარ მარიამ სხარაძე, 26 წლის, ემიგრანტი დედიშვილი. დედა ამჟამად იმყოფება იტალიაში, უკვე 14 წელია. დედას წასვლიდან შევხვდი პირველად 8 წლის შემდეგ. ვეხებოდი ადამიანს და თითქოს ახლა უნდა გავიცნო. ახლა ახალ სხეულს ვეხები. გავცხოვება გვქონდა, იმიტომ რომ ერთმანეთს არ ვიცნობდით. დედა რომ დავინახე, აი სანამ არ მოვიდა ახლოს, მანამდე ვერ გავიაზრე რომ დედა მოეხვიე და ახლაც მახსოვს ის შეგრძნება და მისი სურნელი. ამდენ 14 წელია ეს ერთ და იგივე სურნელი ყველგან ვიცნობ. მისი სიყვარული სურნელი. აი სულ მაქვს, სულ ჩემთან არის და მის დასაცმელებს რომ ვინახავ ხოლმე ესე კარადას გამოვაღებ ტოვებს ხოლმე აქ. აი მის სურნელი დგას, ტოვებ კარადას ღიას და სახლში მისი სონია, დედა სახლშია. უკვე 11 წელს რომ გავხდი, ძალიან მალე განქორწინდნენ ჩემი მშობლები. მოხდა ისე რომ დავრჩით გარეთ. მე ჩემი და დედაც, იმიტომ რომ მამამ გადაწყვიტა, ყველაფერი რაც კი გააჩნდა, თავისთავად დაეტოვებინა. როცა მიხვდა დედა რომ მასე ძალიან რთულია ორი შვილის გაზრდა, დედა წავიდა. ის ფაქტი, როცა გავიგე რომ დედა მიდის, არ ვიცოდი რა ემოცია უნდა დამინახებია მისთვის. როცა დედა ტრანსპორტში ჯდებოდა, სახლიდან გადიოდა, არ წაგვიყვანეს გასაცილებლად აეროპორტში, დედა უკან ვერ მოიხედა. და მახსოვს, აი უბრალოდ როგორ დავეცი მიწაზე და არ ვიცოდი რა, აი რას მომეჭირა ხელი, რომ ეს ემოცია ყველაფერი უბრალოდ დამეგუბებინა აქ და დღეს 26 წლის ვარ და დღეს ყველა ემოცია, ყველა სათქმელი ისევ აქ მაქვს, ისევ ჩემთან არის. არ ვიცოდი რეალურად რა ფაქტების წინაშე ვიდექი, რომელ მხარესაც არ უნდა გამეხედა, ვგრძნობდი რომ მარტო ხარ. ის პერიოდი გადავლახე მარტო, როცა პირველად მიტკინა, როცა პირველად გამიხარდა, პირველად ჩემი ყვარდა, აბსოლუტურად ეს ყველაფერი ისე მჭირდებოდა მშობლისგან, მაგრამ მე არ მქონდა უფლება სისუსტეს, როცა დედა ასეთი ძლიერი აღმოჩნდა. რას ვაკეთებდი ბავშვობაში? წლის დღეებს ვიცვლიდი და როცა გული მეტკინებოდა, ეს კალენდარში კიდევ ერთ დღეს გადავხაზავდი, რომ აი ახლა ამდენი დრო დარჩა და დედა დაბრუნდება. დღეს ვარის ძლიერი მარიამი, ვინც მინდოდა რომ ყოფილიყავი და ამისთვის მადლობა პირველ რიგში მამას მიტოვებისთვის. მამა არის ერთადერთი მამაკაცი, რომელმაც მიმატოვა, ერთადერთი პირველი და უკანასკნელი, რომელმაც მატკინა, მაგრამ არ აუშავს. როცა სკოლა დავამთავრე, ბოლზარი დაირეკა, ბანკეტის პერიოდი მოვიდა, გოგონები ლამაზდებოდით და ყველას მშობელი გარეთ ელოდებოდა. აი იმ მომენტში არ ვიცი როგორ მოდიოდა თვალებიდან ცრემლი და თუმცა დავაბრალე, ახლაც ალბათ ახლა გაიგებენ ისინიც, რომ უბრალოდ მაკიაჟი არ მომეწონა. მოვიწმინდე ცრემლები, დედას დავურეკე და ვუთხარი რომ ძალიან მიყვარდა. შვილები რომ მეყოლება, პირველი ვისაც გავუშვებ დედა იქნება და გაიგოს როგორი მაგარი გრძნობა და გაიაროს ის ეტაპი, რაც ჩემთან დააკლდა. ერთად გავიაროთ დე, ჩემი და ქრისტინეს შვილების პერიოდი ერთად გავიარო. ვიტყოდით რომ აი ყოველი მეორე ოჯახიდან, ახლა ყველა ოჯახიდან არის ემიგრანტი წასული. რატომ? სამსახური გაქვს ისეთი, რომ აი ვერც კი ეწევა იმ ხარჯებს, რა ხარჯებსაც შენ ყოველთვიურად გადიხარ.
убралот агарици рага агето, рогор моикце. Радом гарбиан, дрес ахалгазрдеби куэрнинан, мепирадад, радом мушаоб, сапхоловит, актасонебис нацулат, сазваргарит. Уцнебит саусе куэрнаши, радом хтеба ес. Амисткемацки мешини, аром ткаром ара, ардавдовеб, арминда, чемашуилма искзагайярос, радс мегавияре. Велопрес гавагете, бром, ам гадацватилевис цинаши ардавдге, ар гаватареба ам гзас чемшулс. Да, ровно, а вы там. Вы говорите, что вы там, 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 там